მსახიობ ქეთევან კიკნაძეს საზოგადოება მარჯანიშვილის თეატრიდან დაემშვიდება მსახიობის ოჯახის წევრებსა და ახლობლებს, მიუსამძიმრეს პრემიერ-მინისტრმა, პარლამენტის თავმჯდომარემ და ხელისუფლების წარმომადგენლებმა. საქართველოს სახალხო არტისტი 85 წლის ასაკში გარდაიცვალა ქეთევან კიკნაძე დიდუბის წერილთა და საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში დაკრძალეს. ბეჩუნი პერტიას დათა თუთაშხიაში, ზაზას დედას თეთრ ბაირაღებში, ხატია სპექტაკლში, მეუხედავ მზეს. მსახიობ ქეთევან კიკნაძეს თეატრსა და კინოში დაუვიწყარი სახეების შექმნისთვის საზოგადოება ტაშით დაემშვიდობა. ძალიან დიდი სევდით ვაცილებთ ქეთევან კიკნაძეს, რომელთანაც ძალიან ბევრი რამ გვაკავშირებს. და მე მგონი რომ იგი ვალ მუხთილი მიდის, როგორც შემოქმედებითად, ისე მისი დიდი ოჯახით. ძალიან რთულია, როდესაც გიგა ლორთქიფანიძის მეუღლე ხარ, შენი სახელი და გვარი დატოვო თეატრალურ ხელოვნებაში, კინოხელოვნებაში და მან ეს მოახერხა. ეგება გენახა. მის მიერ შექმნილი 20-მდე კინოსახე და 100-ზე მეტი სასცენო გარდასახვა თაობებმა შეიყვარეს და ქართულ ხელოვნებას სამუდამოდ დარჩა. მარჯანიშვილის თეატრში შეკრებილ მსახიობის ოჯახის წევრებსა და ახლობლებს მიუსამძიმრეს პრემიერ-მინისტრმა, პარლამენტის თავმჯდომარემ და ხელისუფლების ლიდერებმა. იმ თეატრში, სადაც ქეთევან კიკნაძე 1959 წლიდან იყო მსახიობი და არაერთი დაუვიწყარი სახე შექმნა. ძალიან ძიმე და ნაკარგია მე. დიდი სიტყვა დამრჩება გულში მისგან ხარდაჭერისთვის, რჩევებისთვის, გამხნევებისთვის და ძალიან მინდა რომ მისი შემოქმედება იყოს უკვდავი და მომავალ თაობებსაც ახსოვდეთ. ჩვენი სამინისტრო ყველაფერს გააკეთებს ამისთვის. ძალიან სამწუხაროა, როდესაც ასეთი მშვენიერი ადამიანები, ასეთი მშვენიერი ქალბატონი მიდის ნახედან ჩვენ კარგახლის მეგობრობა გვაკავშირებ და ერთად ნამუშევრები ვართ მადლობა ღმერთს სპექტაკლში გადაღებებზე. საკულტო ფილმში დათას რჩეულის სახის შექმნა რეჟისორმა გიგა ლორთქიფანიძემ მეუღლე სანდო. ქეთევან კიკნაძის მიერ განსახიერებული ბეჩუნი პერტია მსახიობის ერთგვარ სავიზიტო ბარათად იქცა, ისევე როგორც სპექტაკლში მეუხედავ მზეს შესრულებული ხატიას როლი. ბეჩუნი მქვია, ილიკო პერტიას ცოლი ვარ მე. ეს იყო პირველი ხატია, მამას პირველი ხატია, მაშინ ძალიან ახალგაზრდები იყვნენ. 28-30 წლის ბიჭები იყვნენ გიგა და ნოდარი, როდესაც ქეთინო მითამაშა ხატიას როლი. მე რა თქმა უნდა ეს არ მახსოვს, მაგრამ მე მახსოვს და მესმის დღე ხლაც მამას ხმა, ჩემი ხატია ეს ეძახდა. ქეთინოს არ ვიცი, მე ეძახდა თუ არა არ მახსოვს. ერთი რამე მინდა უთხრა ამ ახალგაზრდობას, რომ ნახევარი ნიჭი თუა, ნახევარი შრომა. და ამას მიაქციო ყურადღება და მე უსურვებდი წარმატებას ყველას. ღირსების ორდენის არაერთი მნიშვნელოვანი ჯილდოს მფლობელი საქართველოს სახალხო არტისტი ქეთევან კიკნაძე დიდუბის მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში მეუღლის გვერდით დაკრძალეს.